აჭარის განათლების სამინისტრომ 2016-2020 წლების სტრატეგიის პრეზენტაცია გამართა. განსხვავებით ამდრომდე არსებული სამოქმედო გეგმისგან, ახალი სტრატეგია ავტორების თქმით იძლევა საშუალებას სამინისტრომ განათლების, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მიმართულებები ერთიან სამუშაო სივრცეში მოიაზროს და ამ ფორმით მუშაობა ეფექტური გახადოს. დოკუმენტის გასაცნობად და საკუთარი შენიშვნების თუ რეკომენდაციების წარსადგენად სამინისტრომ დაინტერესებულ პირებს ორკვირიანი ვადა მისცა. სწორედ ამის შემდეგ დამტკიცდება საბოლოოდ სახელმძღვანელო გეგმა. 4 წლიანი სტრატეგიული გეგმის შემუშავებისთვის ტენდერი შეპესზე ჯეპრა მოიგო. საქმიანობისათვის კომპანიას 40,000 ლარი გადაუხადეს. ეს არის კიდევ ერთი ხედვა ყველა მიმართულებისა ერთად წარმოქმნის. ანუ არა ცალკე დაუშვათ განათლება, ანუ ცალკე კულტურა და ცალკე სპორტი, თუნდაც იგივე კულტურული მემკვიდრეობა, არამედ მთლიანობაში, რომ ჩვენ სურვილი იყო ყოველთვის ეს ყოფილიყო ერთმანეთთან გადაჯაჭვული. კულტურის მიმართებაში ჩვენ, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ მიზნად დავისახეთ კულტურის სფეროს კიდევ მეტი პოპულარიზაცია და რაც თავარია მისი კომერციალიზაცია და კულტურის, რომელიც აჭარას გაჩნია უდიდესი კულტურული მემკვიდრეობა, გსურს, რომ ეს კულტურული მემკვიდრეობა გამოყენებული იქნას ტურიზმის პოტენციალის გასაძლიერებლად, ტურიზმის დეპარტამენტთან კოოპერირებაში. გაწერილი არის უამრავი პროგრამა თითოეული მიზნისთვის, სტრატეგიულ მიზნისთვის და სტრატეგიული ამოცანისთვის. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სამოქმედო გეგმაში თითოეულ შესაბამება საკუთარი აქტივობა, რომელიც არის გაწერილი დროში, აქვს შესაბამისი ბიუჯეტი, შემსრულებელი, პასუხისმგებელი პირები და ასევე პარტნიორები. ერთადი კომპონენტი ამ პროექტის მოიცავდა სიტუაციურ ანალიზს, ანუ არსებული მდგომარეობის მაქსიმალურ შეფასებას. ამ მიმართულებით ჩვენ ძირითადად დოკუმენტაციის ანალიზის მეთოდოლოგია გამოვიყენეთ და ასევე ვთქვათ, ჩავატარეთ სხვადასხვა დაინტერესებული ადამიანის თუ თვითონ უწყების სისტემის წარმომადგენლის თანამშრომლის გამოკითხვა ინტერვიუები.